ადამიანის თავისუფალი ნება და დროს სივრცის 4 განზომილებიანი სისტემა, რომელიც უფალმა კაცთათვის შექმნა. შემოქმედის უდიდესი წყალობაა. მიუხედავად ადამიანის მოქმედების თავისუფლებისა, უფლის მიუწნობელი განგებით ყოველივე ისეა აგებული, რომ ნებისმიერი წინააღმდეგობრივი სიტუაციიდან მოიპოვება გამოსავალი. ღმერთი ყოველივეს ისე აწესრიგებს, რომ ნებისმიერ წამში წარმოქმნილ წინააღმდეგობათა უსასრულო ჯაჭვს საბოლოოდ მშვიდობისაკენ მიაქცევს. მამა პაისი მთაწმინდელი ამბობს, რომ დღეს ბოროტი მთელ დედამიწას ხნავს. ანუ უფალი აცდის, რომ გადახნას. მაგრამ ამ დახმულზე საბოლოოდ შემოქმედი თავის კეთილ მარცვალს დასთეს და მოიმკის სამკალს საკადრის სამთესველისა. დემონური სამყარო ცდილობს დავემორჩილოთ მის მიერ მოვლენილ სულებს და მსახურებს. პრობლემას ქვეყანა დაგვინაწევრეს, ძმას ძმის სისხლი აურევინეს, უმუშევრობა, შიმშილი და გაჭირვება შეგვიქმნეს. კაცი მიწას მოწყვიტეს, ურჯულებაში გადახვეწეს, მონადაქციეს, გაავაჭრეს და ღმერთად ფული დაუსვეს. რატომ მოხდა ასე? იმიტომ, რომ ზურგი ვაქციეთ ღმერთს და დავემონეთ მიწიერს. ყოველგვარი იმედი და სასოება ადამიანზე დავამყარეთ. ადრე ქართველობა აღიქმებოდა მართლმადიდებლობად, მაგრამ დღეს კი გვასწავლიან, მე ქართველი ვარ, ესე იგი ევროპელი ვარ. რა იგულისხმება ამ ევროპელობაში? არსებობს დღეს ის ევროპა, რომელიც მსოფლიო ქრისტიანული კულტურის ერთ-ერთ ცენტრს წარმოადგენდა. ხომ არ განსხვავდება მაშინდელი ევროპა დღევანდელი ევროკავშირისაგან? დგას დღეს ევროკავშირი იმ ღირებულებებზე, რაზეც იდგნენ ქრისტიანული ევროპის ქვეყნები? თუ შეიცვალა მან საყრდენი, მიმართულება და მიზნები? ანდა ვიცით ევროპა საიდან მოდის და საით მიდის. თავრობა ამბობს, რომ გეზი ევროპისკენ უნდა ავიღოთ. ბრმა ბრმას ხელს ჩაკიდებს და ორთავე მთხრებში ჩავარდებაო, ამბობს უფალი. დღეს ევროკავშირი ჩვენგან ითხოვს აიდიზაციას, თუ კი გვინდა ევროკავშირთან ურთიერთობა და მისი წევრობა. ამას არავინ არ უარყოფს, რომ ევროკავშირი ჩვენგან მოლაპარაკებების გავრცელების ერთ-ერთ წინაპირობად აყენებს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეებს უნდა ჰქონდეთ ID ბარათი. ამას არავინ არ აპროტესტებს. ასეთი მოთხოვნის სათავე არის გლობალიზაცია. იგი გარდა ჩიპიზაციისა, კაცობრიობისაგან, ფიზიკური არსებობის შენარჩუნებისა და კომფორტის სანაცვლოდ ითხოვს სოდომიზაციას. რელიგიათა თანასწორუფლებიანობასა და ერთობას. ამ ბოლო პუნქტს კი ორი სახით, ჭეშმარიტი ღმერთის უარყოფით და წარმართობაში დაბრუნებით, რაშიდაც მალე დავწუნდებით ფილმის მსვლელობისას. გლობალიზაცია არის მსოფლიო, ანუ დიდი ბაბილონის მშენებლობა. იგი წარმოადგენს მსოფლიო ბანკის, ევროკავშირის, გაერთიანებული ერების ორგანიზაციისა და ნატოს მიერ შექმნილ პირამიდას, რომელისკენ წერუა თვალი ამ ქვეყნის ბატონისა, რომელმაც ჯვარსაცვა ქრისტე და მართავს ყველა რელიგიას გარდა მართლმადიდებლობისა. ამიტომ მისი მთავარი მიზანია სწორედ მართლმადიდებლობის დამარცხება და მასთან ერთად დედამიწაზე ყოველგვარი ზნეობრივისა და ღვთივსათნო არსებობის განადგურება. რადგან წარმართობა იყო ნახსენები, იმისთვის, რომ კარგად გავერკვეთ ფილმის შინაარსში და მივხვდეთ, რა დღეში ვართ და საით მიგვათრევენ დემოკრატიას მოწყურებული ჩვენი მთავრობები, რომლებიც ხან მეჩეთში,
და ხანაც სინაგოგაში ლოცულობენ და დროდადრო ჭეშმარიტ ქრისტიანებად მოგვაჩვენებენ ხოლმე თავს. უნდა ვიცოდეთ ზოგიერთი მითოლოგიური ღვთაების თავისებურება, რომელთაც ფილმის მსვლელობისას შევხვდებით. რადგანაც ევროპა და ბაბილონი ფიგურირებს წარმოდგენილ ფილმში, ნახოთ რა საერთოა მათ შორის. ძველ აღთქმაში, კერძოდ კი დანიელის წინასწარმეტყველებაში, გადმოცემულია დანიელის მიერ მეფე ნაბუქოდონოსორისათვის ნანახი სიზმრის ახსნა. აჰა მეფეო, ხედავდი ერთ დიდ კერპს. ამ კერპს თავი წმინდა ოქროსი ჰქონდა, კერდი და ხელები ვერცხლისა, მუცელი და ბარძაყების სპილენძისა, წვივები რკინისა, ფეხები ნაწილობრივ რკინისა, ნაწილობრივ თიხისა. შენ დაინახე, რომ ხელისუკრილად ადგილიდან მოწყდა ერთი ლოდი, დაეცა კერპს რკინისა და თიხის ფეხებზე მდგარს და შემოსრა იგი. დანიელმა სიზმარი ახსნა იმით, რომ კერპი წარმოადგენს ხუთ სამეფოს, ანუ იმპერიას, რომლებიც ცვლიან ერთმანეთს. პირველი, ანუ ოქროს თავი, იყო ნაბუქოდონოსორის სამეფო, რომლის ცენტრსაც წარმოადგენდა ბაბილონი მისი გოდოლით და ტაძრით. შემდეგ იყო კერდი და ხელები ვერცხლისა, ანუ მიდიას პარსეთის იმპერია, რომელმაც დაამარცხა ბაბილონის იმპერია ბაბილონში. შემდეგ იყო სპილენძის მუცელი და ბარძაყები, ბერძნების, ანუ ალექსანდრე მაკედონელის იმპერია, რომელმაც დაამარცხა მიდიას პარსეთის იმპერია სად? ბაბილონში. შემდეგი არ რკინის წვივები, რომის იმპერია, რომელმაც დაამარცხა საბერძნეთის იმპერია და სად? ისიც ბაბილონში. მაგრამ ვინ დაანგრია რომის იმპერია? გერმანულმა ტომებმა, და არა ბაბილონში, არამედ ევროპაში. პირველი ოთხი იმპერია იქმნებოდა და ქრებოდა ერთმანეთის მიყოლებით, და მას შემდეგაც მრავალი სამეფო შეიქმნა და დაინგრა. ერთი რაც არ მომხდარა, არის რკინისა და თიხის ნარევი ფეხების დანგრევა. ნაბუქოდონოსორის ხილვა არის წინასწარმეტყველება იმისა, რომ რკინისა და თიხანარევ ფეხებზე მდგარ კერპს დაანგრევს ლოდი, ანუ იესო ქრისტე. იმ მეფეთა დღეებში ზეციური ღმერთი დაამყარებს სამეფოს, რომელიც უკუნისამდე არ დაიქცევა, ამბობს ბიბლია დანიელის გამოცხადებაში. აშკარაა, რომ წინასწარმეტყველებაში საუბარია ქრისტეს მეორედ მოსვლაზე, რადგან დღესდღეობით დედამიწაზე ისევ არსებობს იმპერიული აზროვნება და ჯერ კიდევ არ დამყარებულა სამეფო, რომელიც უკუნისამდე იქნება. ხოლო ისინი, რომლებმაც ქრისტე ჯვარს აცვეს, ელოდებიან ისეთ მესიას, რომელიც დააქცევს ყველა სამეფოს და შექმნის ახალ სამეფოს, სოფლიო იმპერიას, ანუ მიწიერ სამოთხეს, სადაც ადამიანი იქნება თავისუფალი, შეეძლება ყველაფერი კანონიერად, რასაც მისი ცოდვისაგან გახსნილი გონება მოიაზრებს. დავაკვირდეთ თანამედროვე ევროპას. სტრასბურგი, ადრე იგი ეკუთვნოდა გერმანიას, ახლა კი ის მდებარეობს საფრანგეთის ტერიტორიაზე. ვნახოთ ევროპარლამენტის ორიდან ერთ-ერთი ცენტრი. ევროპარლამენტის შენობის შექმნის საფუძველს წარმოადგენს ცნობილი მხატვრის პიტერ ბრეიგელის მიერ 1563 წელს შექმნილი სურათი, რომელიც გამოხატავს დაუსრულებელ ბაბილონის გოდოლს. ევროპარლამენტის შენობას თითქოს დაუსრულებელია, მაგრამ იგი დასრულებულია და აღასრულებს თავის ფუნქციას. ევროპელი პოლიტიკოსები რეკლამირებას უკეთებდნენ ევროკავშირის შექმნის იდეას, და რომ მიეკციათ ევროპული ქვეყნების ყურადღება, მათ გამოუშვეს სარეკლამო აბრა პიტერ ბრეიგელის მიერ შესრულებული სურათის მიხედვით, სადაც ასახულია ბაბილონის გოდოლი და დევიზი ფრანგულ ენაზე: მრავალი ენა და ერთი ხმა, სადაც ხუთქიმიანი ვარსკვლავები ამობრუნებულია და განასახიერებს შავ მაგიასა და სატანიზმში გამოყენებულ ოკულტურ ნიშანს. ბიბლია გვაუწყებს, რომ ბაბილონი ააშენა ნოეს ერთ-ერთმა შთამომავალმა ნებრუთმა. ხალხი გაერთიანდა, რომ აეშენებინათ ქალაქი გოდოლითა და ტაძრით, რომელიც იყო ღმერთის წინააღმდეგ ამბოხის სიმბოლო. მას უნდა მიეღწიათ სამდე და დაემტკიცებინა, რომ ღმერთი არაა,
Nebrotma Babilonii საფუძველში ჩადოქვა შემდეგი წარწერით. Ღმერთების ნაბუსა და მარდუკის იგივე ბაალის სადიდებლად, რომელმაც მიბრძანა მე დამედო ბაბილონის საძირკველი მიწისქვეშეთის შუაგულში, ისე რომ მისი მწვერვალი ებრძოდეს ზეცას, მე დავხარე თავი და გავაკეთე ის, რაც მებრძანა. Globalizației მიზანი არის იმ საქმის დასრულება, რაც ვერ შეძლეს მეფე ნებროთის ხალხმა 3500 წლის წინ. ევროპარლამენტის შენობაში მიღებული კანონების მიზანი არის ამბოხი ღმერთის წინააღმდეგ, რაც გამოიხატება ცოდვის ცხოვრების წესად დაკანონებაში. თანამედროვე გოდოლი დგას, როგორც სიმბოლო ღმერთის უარყოფისა და ახალი უნივერსალური რელიგიის შექმნისა. Ახლა გადავინაცვლოთ ბრიუსელში, ევროკავშირის შენობასთან, რომლის მთავარ სამკაულს წარმოადგენს მხედზე მჯდომი ქალის კულტურა. Თუ რატომ გამოვიყენე სიტყვა მხედზი, ამას მალევე მიხვდებით. Სკულპტურის წარმომავლობა მომდინარეობს ბერძნული მითოლოგიიდან, ევროპის მოტაცებაზე. მითი გადმოგვცემს, თუ როგორ მოიტაცა ხარათქცეულმა ზევსმა ფინიკიის მეფის აგენორის ქალიშვილი ევროპა და გაიტაცა ზღვით დღევანდელ კუნძულ კრეტაზე, სადაც გააუპატიურა იგი, რომლისგანაც მას ეყოლა შვილები. ევროპა ითვლებოდა ზევსის ცოლად. Მას თაყვანს სცემდნენ, როგორც ერთ-ერთ ქალღმერთს. Სწორედ ამ ქალის, ანუ ევროპის სახელი ჰქვია მის საპატივცემულოდ ევროპის კონტინენტს. ვნახოთ, ვინ არის და რას წარმოადგენს ზევსი. ძველ ბერძნულ მითოლოგიაში ცის, ქუხილისა და ელვის მთელი ქვეყნის მფლობელი ღმერთი. რომაულ მითოლოგიაში იგი ცნობილია იუპიტერის სახელით, ხოლო ბაბილონურში მარდუკისა და ბაალის სახელით. ბაალის, იგივე ზევსის კულტის მსახურებას თან ახლდა სექსუალური ორგიები, მამათმავლობა და გარყვნილების სხვა ფორმები. ანუ ყველაფერი ის, რასაც დღეს LGBT ორგანიზაციები ეწევიან და ქადაგებენ. ძველ ბერძნულად ამას პედარასტია ჰქვია, რაც ბიჭების მოყარულ მამაკაცს ნიშნავს. ევროპას, სიდონში, პალესტინისა და ისრაელის ტერიტორიაზე აიგივებდნენ აქადურ ბაბილონურ ღვთაება იშთართან. იშთარი, იგივე ევროპა, იყო ბაალის ცოლი. ითვლებოდა მეძავებისა და მამათმავლების მფარველად. ჩვენ დავინახეთ, რომ ევროპა და იშთარი ერთი და იგივე ღვთაებაა, ისევე როგორც ბაალი და ზევსი, ოღონდ სხვადასხვა კულტურათა მითოლოგიაში. საერთოდ კი ღმერთნი წარმართთან ეშმაკარიან, გვაუწყებს დავითის ფსალმუნი. სულაც არაა გასაკვირი, რომ დღეს დააკანონეს სოდომური ცოდვა, ერთსქესიანთა ქორწინება და მათ მიერ ბავშვის შვილადაყვანა. ამ კანონის მიღებით ფაქტიურად აკანონებენ ინცესტს, ანუ მშობლებსა და შვილებს, დებსა და ძმებს შორის სექსუალურ ურთიერთობას. ესაა მათი სწრაფი გამრავლების გეგმა და საშუალება. საყურადღებოა, რომ საქართველოში ერთ-ერთ პოპულარულ და გარყვნილ კესარი აბრამიძეს, როცა ჰკითხეს, შენ შვილს რა პასუხს აძლევ, რომ გაიგებს შენ ვინახარო, მან უპასუხა: ჩემი ბავშვი რო უკვე 5-6 წლის იქნება, საქართველოში რა იქნება, არ ვიცი, შეიძლება იყოს უმეტ სექსუალურ უმცირესობაში LGBT ადამიანები შეიძლება აღარ შედიოდნენ და თქვენ ჰეტეროსექსუალები შედიოდეთ უმცირესობაში. სამწუხაროდ, ეს შეიძლება მართალიც აღმოჩნდეს, თუ არ მივიღეთ შესაბამისი ზომები მათ წინააღმდეგ. ევროპელი პოლიტიკოსები ინცესტზე, როგორც გენდერულ ნორმაზე საუბრობენ. Როგორ შეიძლება ასეთ საზოგადოებას ნორმალური ვუწოდოთ? მაგრამ ევროკავშირის და უკვე ძალიან ბევრი სხვა ქვეყნისათვისაც ეს ნორმალურია, რამე თუ ამ ცოდვის ღვთაებები ზევსი ანუ ბაალი და ევროპა ანუ იშთარი მრავალსახოვან გარყვნილთა მფარველები არიან. გამოცხადების მე-17 თავში ნახსენებ მხედზე მჯდომ ქალს შუბლზე აწერია: საიდუმლო ბაბილონი დიდი, დედაი მეძავთა და საძაგლებათა ქვეყანისათაა. ევროპა არის ის მხედზე მჯდომი ქალი, რომელთანაც, როგორც გამოცხადებაში წერია, ის იძვეს ქვეყნის მეფეებმა და ქვეყნის ყოველი მკვიდრი დაითრო ღვინით მისი სიძვისა. გარყვნილების ეს სიმბოლო ხშირად გამოიყენება ევროპის ყოველდღიურობაში.
ახლა კი გადავინაცვლოთ ბერლინში, ევროკავშირის გულში. პერგამოსის მუზეუმში არის ორი ყველაზე საშინელი ექსპონატი. ბაბილონის კარიბჭე, ანუ იშთარის კარიბჭე. Და ეშმაკის საყდარი, რომელიც მოხსენიებულია გამოცხადების მეორე და მეცამეტე თავებში. ეს ორი ექსპონატი ჩამოტანილია პერგამოსიდან და ბაბილონიდან. Babilonis anu Ishtaris Karibche tsnobilia 327 urchulis gamosakhulebit. Ebral numerologiashi es tsifri aghnishnavs sitqas Sheols, anu Jojoxets. Ase rom tken khedavt Jojoxetis Karibches dedamitsaze. Baalisa da Ishtaris taqonitsemis tseremonis adgili, sadats mat taqonitsemden orgiebita da adamianta mskhverbl shezirvit, gadioda Ishtaris, anu Jojoxetis Karibchese. 331 წელს ჩვენს ერამდე, როცა მაკედონელმა დაიპყრო ბაბილონი, მან მარდოკის ანუ ბაალის ტაძრის აღსადგენად გაგზავნა 10000 ტყვე და დააწესა ყოველდღიური მსხვერპლშეწირვა ადამიანის სახით, რომელიც გრძელდებოდა მის სიკვდილამდე. 1899 წელს გერმანიის კაიზერმა ვილჰელმ მეორემ ძველი ბაბილონის ადგილზე აწარმოა გათხრები და 1913 წელს მან ბერლინში ჩამოიტანა იშთარის პირველი ფრაგმენტები. Ერთი წლის შემდეგ გერმანიამ დაიწყო პირველი მსოფლიო ომი და ბაალის სამსხვერპლოზე 4 წლის განმავლობაში შეიწირა 10 მილიონი ადამიანის სიცოცხლე. 1930 წლისათვის მთლიანად აღდგენილი იყო იშთარის კარიბჭე ბერლინში. 1939-45 წლებში ჰიტლერმა აწარმოა მეორე მსოფლიო ომი და სატანის სამსხვერპლოზე შეწირა 55 მილიონი ადამიანის სიცოცხლე. Hitleris დამარცხების მიუხედავად, მისი გეგმები ევროპაში დღესაც ხორციელდება და მსოფლიოში ღებულობს გლობალურ სახეს. ვისია ეს გეგმები სინამდვილეში? ბიბლიაში მოხსენიებულია სატანის ტახტი. Სად იყო ეს ადგილი? პერგამოსში. Და სად არის დღეს? ევროკავშირის გულში, ბერლინში. პერგამოსის სატანის საკურთხეველი ამავდროულად იყო იმპერატორისადმი თაყვანისცემის ცენტრალური ადგილი, სადაც იმპერატორის ღმერთად არაღიარების შემთხვევაში ხდებოდა ადამიანის დაკვლა საკურთხეველზე. ადრეული ქრისტიანები მის საფეხურებზე ქრისტეს რწმენისათვის ღებულობდნენ მოწამეობრივ სიკვდილს. წინასწარმეტყველი დანიელი გვაფრთხილებს, რომ ბაბილონის ბოროტის სული გააგრძელებს მის მოქმედებას ძველი იმპერიის დაცემის შემდეგაც. გადავა რა მომდევნო სამეფოებში. ხოლოდ უფლის მეორედ მოსვლისას სამუდამო დამარცხდება ბაბილონის სული. მაგრამ საინტერესოა, რომელი სამეფო წარმოადგენს დღეს რკინისა და თიხისაგან შემდგარ ფეხებს, რომელიც იხილა ნაბუქოდონოსორმა. ესაა სამეფო, რომელსაც ქმნის გლობალიზაცია. მისი სახელია საიდუმლო დიდი ბაბილონი, დედა მეძავთა და საძაგლებათა ქვეყანისათა, რომლის გულსაც წარმოადგენს ევროკავშირი. ამიტომაა, რომ დღეს ევროკავშირი მოითხოვს საქართველოში სრული ელექტრონული კონტროლის დამყარებას, რომელზეც დამოკიდებული იქნება ქვეყნის პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური ბაზის არსებობა. გვაიძულებენ ქვეყნის სოდომიზაციას, რომელიც განსაზღვრავს გლობალური კულტურის ბაზის არსებობას, და მოითხოვენ რელიგიათა თანავსწორუფლებიანობასა და ერთობას საერთო ეკუმენისტური ბაზის შესაქმნელად. დამსჯელ სამხედრო ძალის ბაზას კი ნატო წარმოადგენს. ეს ყველაფერი კი არის სატანის თაყვანისცემა და მის მონობაში მყოფობა, რაც ასე ძალიან ჭირდება ჩვენგან გლობალიზაციას. საქართველოში სატანური ძალების მოქმედებაზე მიუთითებს დღევანდელი მთავრობის გულგრილობაც, როცა ყურად არიღებს მართლმადიდებელი ქრისტიანი ხალხის თხოვნას, რომ დაუშვან არაელექტრონული უჩიპო პირადობის მოწმობები და პასპორტები, და როცა გვეუბნება იმას, რომ ჩვენი შვილები გარყვნილებას უნდა შეეგუონ. ალბათ ფილმის მნახველთათვის გასაგები უნდა იყოს, რომ ეს პოლიტიკური, სოციალური,
economicuri, tu culturul, religiuri, zvrebi, rațhteba msoplioși de ceanscă anași, aris mzadeba da nici nebim trismuahluibisa, rucac atobrioba gaame pe psanti Christes. Hmertma gishvelos, ce m-am raval nebulo samșoblov. Christes tuiți ame bulo cartueluero. Hmertis garda schwachsna ce un aragops. Magramisiți natuamia, rom hmertmatua. Heli ganzrie, da gishvelebo. Helis ganzrieva gitres aris isrom, teli ce ni zalebit, sulierit, fizicurit da gonebrivit, teli ce ni arsebit, vebrzolot borotebas, da mis gamar celebel zalebs. Monanuls sheundot. Magram urcs, ciutz, da unanels, isvins șvilebis garcnet gwemukreba, arda utmut. Zogni izahian, eurokavshirshi shesvlas, zogni ki ruseci edzeben xnas. Globalizacija ki qvelgana, mas verts didi ruseti gaekceva da verts xva kveqnebi. Gaekceva mkholod is, vins Khristestvis itsotsxlebs, da Khristestvis mokvdeba. Ფალი ამბობს, გამოვედით მისგან, ერო ჩემო, რაითა არა ეზიარნეთ ცოდვათა მისთა და წყლულებათა მისთაგან არა მიიღოთ, რამე თუ მისწვდნეთ ცოდვანი ვისნი ცადმდე და მოიხსენა ღმერთმა უსჯულებანი მისნი. ვიდეკ მარტოკა Am te bișrdili, Kulav čem skvernis zil se aler seba. Oh, merto čemu, Sul zili, zili, Rozga gvegir sočven, Gago idzeba. Mamo, Tiat Ulkianma, telegadacema poziția și ganațhada. Rom tu ID barat, specialul moț obiluba și arșe aerte pe computer tan. Is absolut urat igivia, raciule privi barati. Ta isist cu arom ID barati arșe ițaus aranair iset informațias, romeli cașuale basadzle svigațas, cosmoși cu a controlos. N-am dilat aris tu are esase. Cibi tavisi arsi, taris, rtulim, cire gabarituli antena. Tanac aris pasiuri elementi. Misi mușaubis principim dgomareob șemdekși. Chipis anu mikroantenis taskhiveba xteba garedan zemagali sikhshiris talgebit anu signalit. Talgebis antenaze zemokmedebit xteba mashi elektromagnituri velis mozieba. Is ki tavis mkhriv axtens am talgebis arekulas. Chipze anu antenaze datsemuli zemagali sikhshiris elektromagnituri talguri signali aris ara modulirebuli. Kholo areklili talguri signali ki ukve aris modulirebuli im informatsiit rats chatserilia chipze. Ai es aris pasiuri chipi romelits motavsebulia ID baratse da pasportebshi da asetia misi mushaobis printsipi. Holo rat shekheba imas rom shesadzlebelia tu ara kosmosidan kontrolis kankhortsieleba teknikurad es sulats ara damokidebuli imaze tu ra informatsia chatserili chipse aramet teknikurad manzilze kontroli damokidebulia damskhiveblis sizlieresa da talgis mimghebi antenis mgrdznobelobaze ase rom manzilze kontroli printsipshi sruliat shesadzlebelia Osmosi danatski tu giamas vinme moindomebs. Mamo, ra sitqodit im chipebze, romelits ismeba adamianta sxelushi. Ganskhovdeba tu ara igi ID barze dasmuli chipisakan. Mushaobis printsipita da danishnulebit, titkmis erti da igivia orive. Განსხვავება მხოლოდ იმაშია, რომ სხეულში ჩასმულ ჩიპს, ანუ იმპლანტანტს, ანუ ჩიპს, რომელსაც უშუალო კავშირი აქვს ადამიანის ორგანიზმთან, გარდა იმისა, რომ მასზე შესაძლებელია იყოს გარკვეული ინფორმაცია,
meti sașoaleba aks imokmedos mtlianat adamianze mis psihofiziologias. Mogled rom aghcerot adamianis organizmi tsarmoadgens gargveuli procesebistvit shetanxmebul sistemas. Adamianshi sitsotskhle psihofiziologiur doneze mimdinareobs imis kharze რომ რაღაც ერთი პროცესი ჩვენს ცოცხალ ორგანიზმში სასიცოცხლო პირობას უქმნის სხვა მასთან დაკავშირებულ პროცესს. Და პროცესების ეს მოწესრიგებული და ურღვევი ჯაჭვი უზრუნველყოფს ორგანიზმის ნორმალურ ფუნქციონირებას. ყოველგვარი ჩარევა ამ მოწესრიგებულ პროცესთა მიმდინარეობაში იწვევს ანავადმყოფობას Anda uvarăș șemtxoași sigdilsațki. Radgan irgueva organizmși mimdinare procesebis șetanxmebuloba. Am tuit șetanxmebuli procesebis sapudzuelski țarmuadgens adamianis biociclianu bioritm. Roca chips nergaven adamianis organizmși, survilis mihedvit șesadzlebelia, masse microtalguri zemokmedebit წარმოიქმნას სიხშირული ზემოქმედება. Ამასთან ეს არის უკვე არადისტანციური სიხშირული ზემოქმედება, არამედ არის შინაგანი ზემოქმედება ორგანიზმის შინაგან პროცესებზე, რაც ცვლის და ამახინჯებს ორგანიზმის შეთანხმებულ სისტემას, ანუ ბიორიტმს. Ამ პროცესებს კი მივყავართ ძალიან ცუდ შედეგებამდე. Შემთხვევით არა აქვს ნათქვამი წმინდა იოანე ღვთისმეტყველს, რომ ის, ვინც მიიღებს ხეცის ნიშანს ხელზე ან შუბლზე, დაიფარებიან წყრულებით. Ამიტომ არ შეიძლება ამ ჩიპების მიღება ჩასმული თუ დასმული სახით. Დღეს უკვე მრავალი სახის ჩიპი არსებობს. Ერთი სიტყვით, ტექნიკურად წინ მიიწევს ჩიპების განვითარება და მასთან ერთად გლობალური ჩიპიზაციაც. Შევეცდები გლობალური სისტემის დონეზეც დაგანახოთ აიდიზაციის გავლენა ადამიანურ არსებაზე. Ყოველი აზრი გარკვეული ინფორმაციისა და შესაბამისი ენერგიის მატარებელია. Დღეს საინფორმაციო საშუალებებით უფრო ხშირად მოგვეწოდება დემონური, სულისთვის საზიანო ინფორმაცია და აზრები. Ხდება სატანური ძალების დემონსტრაცია, რისი შედეგიცა ადამიანის გადაგვარება და საზოგადოების დემონიზაცია. Ყარდება ბნელ ძალთა მმართველობა, რასაც დღეს ხალხის მმართველობად, ანუ დემოკრატიად აცხადებენ. Ასეთი სახის დემოკრატია გათვლილია ადამიანის სულის დასაღუპავად. Აზრის საშუალებით ხალხის დემონიზირება ხდება ნელი მცოცავი პრინციპით. Სოციალურ ფსიქოლოგიაში ცნობილია ეგრეთ წოდებული ოვერტონის ფანჯარა, რომლის მიხედვითაც დღეს ყოვლა წარმოუდგენელი რამ ხვალ შეიძლება სასურველად აქციო, ზეკ კი პოლიტიკად გამოაცხადო. Აზრს სულის ამ ძალას აქვს თავისი ტალღური სიხშირე, ანუ რიტმი. Ადამიანი შეიძლება შევადაროთ რადიო მიმღებს. Როცა გვინდა რაიმეს მოსმენა, მიმღები უნდა დავაყენოთ შესაბამის ტალღურ სიხშირეს. Ასეა ჩვენი გონებაც. Მაგალითად, როცა ლოცულობ, ჩვენი გონება ზის ღვთაებრივ არხზე და გვაკავშირებს ღმერთთან შესაბამისი აზრებით, რომელიც სამყაროში ვრცელდება ტალღურის სახით. ღმერთთან ურთიერთობისათვის უნდა გაგვაჩნდეს შესაბამისი აზრები და ცხოვრების შესაბამისი წესი და რიტმი. ყველაფერ ღვთაებრივს ხელს უშლის დემონური ცოდვილი აზრები და ცხოვრების უწესრიგო რიტმი. Მათ გააჩნიათ თავისი ტალღურის სიხშირე, რომლითაც ზემოქმედებენ ადამიანზე და აჯენენ მას დემონურ ტალღაზე. Ეხლა ალბათ გასაგებია თუ რა დანიშნულება აქვს დღევანდელ საინფორმაციო წყაროებს, შოუ გადაცემებს, ტელესერიალებს და რეკლამებს. ნათლად ჩანს, ვის ტალღაზე ზის დღევანდელი აზროვნებისა და ცხოვრების რიტმი,
როდესაც შენ ღებულობ ჩიპიან საბუთს, რომელიც განაპირობებს შენ სოციალურ, ეკონომიურ და პოლიტიკურ მდგომარეობას საზოგადოებაში, თავისთავად ჯდები ცხოვრების იმ რიტმში, რომელსაც გთავაზობს გლობალიზაცია. კონკრეტულად კი ამერიკა და ევროკავშირი. Ის ვინც გადაგებს დღევანდელ დემოკრატიას, ვინც ჩვენს საზოგადოებაში აწყობს გარყვნილების დემონსტრაციას, შეფარული თუ ღია ძალადობით აიძულებს ხალხს აიდიზაციასა და ჩიპიზაციას, ანუ დემონი, რომელმაც გლობალურად აამოქმედა მისი სისტემა. ამ სისტემაში ამოქცეული მთელი მსოფლიო და მათ შორის საქართველოც. ის ვინც დღეს გაიძახის, რომ აიდიზაცია და ჩიპიზაცია არაა საშიში, ცნობიერად თუ გაუცნობიერებლად, არის დემონის თანამოაზრე და თანამსახური. აიდიზაცია და ჩიპიზაცია არის ტექნიკური საშუალებებით გაძლიერებული შავი მაგია. დღეს მსოფლიო პოლიტიკა ეშმაკს ემსახურება, იჭრება სულიერებაში და ანგრევს მას. ვერავითარი პოლიტიკური სიტუაცია ვერ გაამართლებს სასულიერო პირის დუმილს, როცა ადამიანის სული იღუპება. თუ გადარჩენა გვინდა, მართლმადიდებლობა უნდა გახდეს ყველა ჩვენთაგანის პოლიტიკა და არა დღევანდელი გარყვნილი დემოკრატია. სიცრუეზე აგებულ კომფორტს და მშვიდობას თუ ქრისტიანები ვართ, თუმცა გაჭირვებაში, მაგრამ სიმართლეში და სიწმინდეში ყოფნა უნდა გვირჩევნოდეს. მამაო, რა სიტყვით 17 მაისის აქციის შესახებ? მსოფლიო გლობალიზაციის მიზანი არის ანტიქრისტეს გამეფება. ამას კი ხელს უშლის მხოლოდ მართლმადიდებლური ქრისტიანობა. ამიტომ მთელი ჯოჯოხეთური ძალები მიმართულია მის წინააღმდეგ. სიონისტ მასონმა ბზეჟინსკიმ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ განაცხადა, რომ მსოფლიოს მთავარი მტერი არის მართლმადიდებლური ქრისტიანობა. დღეს უკვე ღიად მოქმედებენ ეს დემონური ძალები. წინა მთავრობები საქართველოში ემსახურებოდნენ ამ ბნელ ძალებს. სამწუხაროდ, როგორც ეტყობა, დღევანდელი მთავრობაც მათი მსახურია და მომავალიც ალბათ იგივე იქნება. რადგან ყოველი მთავრობა ქვეყნის სათავეში მსოფლიო მთავრობას მოჰყავს. მთელი მსოფლიო მამონას ემსახურება. ფული არის ძალაუფლება და პოლიტიკა. პოლიტიკა და ძალაუფლება კი იძლევა ფულს. ჩვენი ურწმუნოებით საქართველოს ბედი ღმერთს გამოვგლიჯეთ ხელიდან და სიონისტ მასონებს ჩავაბარეთ. მათ კი ჩვენ მხოლოდ მონებად ვჭირდებით. ხოდა რაც უფრო გავირყვნებით და გავთახსირდებით, მით უფრო ადვილად სამართავები ვიქნებით. მადლი გაგვეცლება და ქვეყანა საბოლოოდ დაიღუპება. თავს ვიდრე ყველა იმ ქართველის წინაშე, ვისი გულიც კაცურაცემდა 17 მაისს და გარყვნილებას არ მისცა მოქმედების საშუალება. მადლობას ვუხდი ყველას, ვინც დგას ქართველობისა და მართლმადიდებლური ქრისტიანობის სადარაჯოზე, ვინც იბრძვის ელექტრონული კონტროლისა და ანტიქრისტეს გლობალური კონტროლის სისტემის წინააღმდეგ. ყველა იმ სასულიერო პირს, რომელიც ჩართულია ამ ბრძოლაში, მართლმადიდებელთა კრებულს და მის მედროშეს ბატონ ზაზანანობაშვილს, ყველა იურისტს, ვინც იბრძვის ეშმაკის სისტემის წინააღმდეგ. მადლობელი ვარ ჟურნალ „ქვაკუთხედის“ რედაქტორის, მშვენიერი და უშიშარი მანდილოსნის ხათუნა საგინაშვილისა და კინორეჟისორ ბატონ დავით გიორგობიანის და საერთოდ ყველას, ვისაც ქართული ქრისტიანული გული უძღერთ მკერდში. შენდობით და მოწიწებით ვთხოვ ყველა ქართველს, გადავდოთ ჩვენი პირადული გულისტქმები. გავერთიანდეთ ქრისტეს მიერი სიყვარულით და ერთგულებით. ერთი სულით და ერთი გულით ვიბრძოლოთ ჩიპიზაციის, სოდომიზაციისა და ეკუმენისტური გლობალური
șaubneli zalebis țină altec. Nu gauți rau cenșuileps ciociohetisatuis. Tore mere guianic neva sinanuli. Monanul șeundot magram, vinți ciuta dimucreba cenii momaului stagupas, imasr kebi unda davam turiot. Tu gindes sagutari sicotsklis pasadat staguicides. Mamo, să nu geșot razgăt godit. Să nu geșot gmerti da hutism șobeli cavsta, rogorț David sinas țarmetkoli ambops, vidodi gatu șoris acerdil ta sigudilisata, arașemeșinos me boroti sagan, rametu șen cem tanhar, cu ertman șen man da argan man, amat nu geșinis psesme, upalinatel cem da da mațhovar cem da visa meșinodes. Aici veni nugeși, dacă de visrom upali tavi scals arasodes miatoveps. Abrahamisa da Moses mzgavsat, kamoiqvans mas tsodvis kveqnidan da gadaarchens. Mertma da glotsot da gagakharot.